დაკოდილი. Კაცი და ერთი დათვი დათმობდნენ. თანამშვიდობებისას კაცმა დათს აკოცა და ცოლსაც აკოცია სტუმრისთვის. ქალს დათვის სიყვარული ეცა, გადააფრთხა და თქვა: „პიპყავს სტუმარს ვერ ვეწყობიო.“ დათვი წავიდა. ცოტა ხნის შემდეგ კაცი ეწვია დათს და თან ცული წაიღო. ამით შეშას მოუწრი და წამოვიღებო. კარგად მოიხინეს, წამოსვლისას დათმა დაუღუშინა. თავზე ცული დამკარ და დამკოდეო. კაცი უარზე იყო, დათვი არ მოეშვა. მაშინ დაჰკრა კაცმა ცული და თავი გაუტეხა. დათვი ტყეში წავიდა. მეორე თვეს შეიყავნენ. დათვს თავი გამთელებოდა და კაცს უთხრა: „ძმაო, შენი ცული დაკოდილი, თავი კი გამიმთელდა, მაგრამ შენი ცოლის ენით დაკოდილი გული არაო.“